Gałagdzo, to jest jaki Anam? Anam, jak to Anam. Anas je mogu je čte, bo už jsem byl na nákupě. A mějte mogu od i sám baví, romel. Sak mám tak tu aluri. Obolu erti kuri zgamu lobeši sociálur kselši. A ramer to sociálur kselepši. A ramer ta saluri. Tady se tady jen běžte. Tady se ti znovu legamu tsem bylo kolica. Daily Mail, Today, ABC zárchy. Mogu od oni ertmat oboda. Ebida Briti հենցերպիս իստորիաս, մեպ իրադատ կավող սելնեպրոմ բերի բերից միստին TLC, ու այսետի ամերիկորի մաղուծղեպուլ, սակաբելու մաղուծղեպուլ, այսետաս ամա տղուպ էպիս շեսախեպ, մատի ռիալուրից խովրեպիս շեսախեպ, դոկումենտուրի պիլմի գադիոդա մրավալ սերիանի։ Սորետ ամի սիրպլևի գոս, սորետ ես դոկումենտուրի պիլմի ծիկլի շեկնիլի, գույտ խրոպնեն թուրոգոր սալովնեն գոգոյապի, ռոգոր այղես մարդույս մոծմովա, շավիտ գետրոմ էրդի տղուպի մարդավս էրդխոս Արունդը դամավից լեսրոս հազոգադոյպաս ես որի առաջվ է ուլեպրիվի գոգոս, որետ օպրա ույմպրին կահացնո աթացխած ոտխմուզդը թեքսմեց էլ սակութար ձալիան ծնովիլ դեծ արմոտեպուլ գադացեմ աշիմ։ Ակվ մին դավտքա Հումցա ես օպերացիան մաշին, ոտխմուծտատիան էպշիմ, ախոտարուսավ չեի ծողոսուրատի, ձրյան դիդի ռիսկիս մատարաբելի իղոդա իղո ռիսկիրոմ էրդերթի տխուպի բրիտնի ան էբի կարդայից ուեպոտա, շեսաբամիսատ շոբլեմմա, կոգոյապի դատովես իսերոգործարի են դա ուպրողոտ մատ չեղկուն ես պանտաստիկ ուրի իրոբեպիրոմ գանույի թարեպուլի ու են ուելա մի մարդուլեպիտ մատ դասրուլ ես ունիվերսիտետի սու ախլախանսկի իքործին ես։ Սորետ քործին է բարոմելից ռիալուրատ որյատը թերտմեծ էլ շետ կադա, դիկտոքիս մեշվովիտ ախլա գավցել դա կադրեպի ուշողոտ քործելիս ծերմոնի դեն պատարձալի ռոգորեցեք էպա սիտես, աման գամոյից ույա առայերտ գովարովանի գամոխմավուրեպած դա դամոգիտեպուլեպած, չեմ թույս բիրադատ առապերի գասալությարի ակարարիս, ռատգանց միամ տղուպեպի շեսախեպ դիդիխանյավից, դա ես թեմա ձալիան մայ ինտերես է, խոլ իղո նեգատիորի կոմենտարեպից, կա ուգեր պրոբացամ ռավալի մոսազրեպա, մոգլետ ռատգանած մախորեպոս, ասետի դիդի ինտերեսի կոնդա, կատավուծ գոտետրոմ չու են թան ստումրետ ունդա մոսուլիղո գենետիկոսի թինատին էմալա ձերոմ էրից ուպրո պրոպեսիոնալուրատ ագույխսնիս խոլապերս, մեկի ակվ սոտատի գրծելի գամոմի վիտա տեկստի, ունդա մողէ սիամիս տղուպեպիս տերմինիշ է սախեպրոմ, սինամդուլեշի սիամիս տղուպեպի, ալբատ կսմենիատ, ես առարիս սամետիցինոտ էրմինի, սխատ էրմինի գամոյի գնեպա, սիամիս տղուպեպի սինամդուլեշի արիս, որից ալին սային դերեսո ադամիանիս իստորիա. Չենք բանքրդը ենգ բանքր, չենքի դա ենգի դա իպատն են սիամշի, դղես դղեսովիտես ուկ է արիս տայլանդի, մատ ծինապրեպի գավդատ չինելեպի, ստորեն մար աթասխայ թերտմեծ զլս, դա ամերիկ էլ մա սակմոսնել մա իղիտես, սկավսի պրակտիկա գավրցելուլի, ոտեց ամոյի խոնես ամերիկաշի, սատաց էրդերդ շողուշի եղեպնեն մոնածել էվոս, բերուլց ես գամալովաշի իսենի ստորետ իկ մուշավոպնեն դա ձալիան պոպուլարուլապի, այսեքի չենք սխավդա թերտմետի շույլի, առ աթի շույլի դա ենք սխավդա թերտմետի շույլի, ճամշի ոտզդա էրտի շույլի դարճատ ուլամազ եսի սախլի աշեն ես, սատաց մատի շույլի շույլի ախլաց խորովեն ես խալխի ախլացի գրիպեպի են դա ծինապրևց
პატივს აგებენ და აქვე ვიტყვი, რომ ეს ორი ეს შემთხვევა, სიამის შემთხვევა, ჩენგის და ინგის, ისინი მხოლოდ ღვიძლით იყვნენ დაკავშირებული. მოკლედ, მე ყველაფერი მოყვევი, რაც ვიცოდი. ახლა უკვე ქალბატონი თინათინის დროა. ალბათ ძალიან ბევრი კითხვებია ამ თემის ირგვლივ და დავიწყოთ, რა არის სიამის ტყვი, რა ხდება, ეს რა ფენომენია, ჩასახვის დროს ხდება ალბათ რაღაც. მედიცინურად რო გაგვიხსნათ გადაცემაში მოწვევისთვის და ჩემთვის დღეს ეს თემა განსაკუთრებით საინტერესოა ტყუპები და სიამის ტყუპები, რადგან მე თავად ტყუპის ცალი ვარ ამას აღნიშნავ ეთერში და ამ თემას გავშლით დღეს და ვთქვათ სიამის ტყუპი ეს ტერმინი ვთქვათ დამკვიდრებული არის ჩვენ საზოგადოებაში, თუმცა სამედიცინო თვალსაზრისით ალბათ უფრო სწორი იქნებოდა რომ ვთქვათ შეერთებული ტყუპები, იმიტომ რომ ეს ფენომენი ვთქვათ შეიძლება სხვა სხეული სხვადასხვა ნაწილით იყვნენ ამ დროს ტყუპები შეერთებული და მოდით ვთქვათ როგორ და რატო რაიწვევს და როგორ ყალიბდება ამგვარი მდგომარეობა. მოგეხსენებათ ადამიანის ჩასახვის დროს ეს არის ერთი უჯრედი, ხდება სპერმატოზოიდის და კვერცხუჯრედის შეერთება, რასაც ზიგოტას უწოდებ და შემდგომში ჯერ ორი უჯრედიო, ოთხი და ასე შემდეგ მრავლდება არითმეტიკული პროგრესიით. ტყუპები შეიძლება ორ დაგვარი იყოს, რომ მაინც მაყურებელსთან გავაშხეროთ ეს. ეს არის მონოზიგოტური და დიზიგოტური. მონო ნიშნავს ერთი, ანუ როდესაც ერთი ემბრიონის ჩასახვა მოხდა და შემდგომში ძალიან ადრეულ ეტაპზე 13 დღემდე, ეს არის კრიტიკული დღე სამედიცინო თვალსაზრისით. თუ დაცილება მოხდა აი ამ დაყოფადი უჯრედისა 13 დღემდე, ჩვენ გვაქვს ვღებულობთ მონოზიგოტურ ტყუპებს, თუმცა აი უკვე მივდივართ შეერთებული ტყუპების ფენომენთან, თუ ამგვარი დაყოფა და ცალკევება მოხდა 13 დღის შემდეგ, ასეთი ემბრიონები გარკვეული ნაწილით იქნებიან ერთმანეთთან შეერთებული. დიახ. და აქ უკვე აქვს მნიშვნელობა, როდის მოხდა, რამდენად უფრო გვიან მოხდა, რაც უფრო გვიან მოხდა, ვთქვათ ამ დაცილება უჯრედულ დონეზე, მით უფრო მეტი ორგანო შეიძლება იყოს საზიარო საერთო. თუ არის სტატისტიკა, ყველაზე უფრო ხშირად რა ორგანოთი შეერთებას ადევნებს მსოფლიო, ასე ვთქვათ, თვალს და შესაბამისად მათი სეპარაციაც ალბათ უკვე მედიცინა მიცის რა შემთხვევებში არის უფრო მეტად წარმატების მომტანი. განსხვავებული შეიძლება იყოს, შეიძლება ტყუპები წინა ნაწილით იყვნენ შეერთებული, შეიძლება ზურგის ნაწილით, შეიძლება საჯდომის ნაწილით, შეიძლება თავის ნაწილით და რა თქმა უნდა გარკვეულ სამედიცინო პრობლემებთან და საჭიროებებთან, ისევე როგორც სოციალურ პრობლემებთან ეს მდგომარეობა ასოცირდება. განსაკუთრებით საყურადღებო არის ხოლმე ახალშობილთა ნეონატალური პერიოდი და რა თქმა უნდა ასეთ დროს ჩვენ სრულად ექიმები სრულად ახდენენ სკანირებას, ანუ რა ორგანო და რამდენი ნაწილი აქვთ მათ საზიარო და საერთო. რიგ შემთხვევებში დგას საკითხი რომ დავაცილოთ ესეთი ტყუპები, რომ მათ თქვა დამოუკიდებლად ცალ-ცალკე შეძლონ ყოფნა, თუ ამას ორგანოების განაწილებას ვიტყოდეთ, თუ არის საზიარო გული ან ღვიძლიან, თუ შეიძლება რომ ერთმა ტყუპმა ერთი თიკმელი მიიღოს და მეორე. ყველა პაციენტის და ტყუპის შემთხვევა ინდივიდუალურად უნდა განიხილონ და ექიმების გუნდი მიიღებს და მშობლებთან ერთად, რა თქმა უნდა, მარტო ექიმები. კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, რამდენად გენეტიკოსს უნდა უსვავდეთ ამ კითხვას, ეს სხვა თემაა, თუმცა სოციალური პრობლემები ახსენეთ თქვენ. ამ შემთხვევაში, როცა სეპარაციას არ აქვს ადგილი და იზრდებიან და მათი სიცოცხლის ხანგრძლივობაც რა ხარისხიც დამაკმაყოფილებელია, ისინი ერთ პიროვნებად არიან დარეგისტრირებული თუ ორა? და ესეც საინტერესოა, სუფთად იურიდიული თვალსაზრისით ხომ არის ეს უკვე? ექიმი ვარ, სამედიცინო პრობლემებში უფრო რა თქმა უნდა კომპეტენტური ვარ, თუმცა რადგან ეს არის ორი პიროვნება, არის ორი სხეული, ორი თავი გარკვეული ნაწილით შეერთებული, მათ ცალ-ცალკე პირადი ნომერი, პირადობა ექნებათ, ისინი ცალ-ცალკე პიროვნებები არიან და მოგეხსენებათ რომ ხანდახან ძალიან განსხვავებული ხასიათიც აქვს და კიდე ჩხუბობენ ერთმანეთში, რაღაცებზე თანხმებიან ერთმანეთს, რაღაცებზე არა, ისინი ცალ-ცალკე პიროვნებები არიან. სხვადასხვა სახის სტერეოტიპი რომ მოუარღვიოთ ასე ვთქვათ ამ ფენომენის გარშემო, თუ არსებობს რაიმე სახის წინაპირობა, რამაც შეიძლება ეს ყველაფერი გამოიწვიოს, თუ ეს არის აბსოლუტური შემთხვევითობის პრინციპი, ახლა გულისხმობ მაგალითად, შეიძლება თუ არა ახლო მონათესავე ადამიანებს შორის გამრავლების სახით გამრავლება იყოს ამის წინაპირობა მაგალითად, იმიტომ რომ სხვადასხვა კულტურაში ეს ასე ვთქვათ მიღებული მოვლენა არის, თუ აბსოლუტურად დამთხევა და შემთხვევითობა არის და თუ არსებობს ასე
ასევე იმის არის სტატისტიკა, რამდენ 10000 ადამიანს შორის შეიძლება მოხდეს მსგავსი რამ. სტატისტიკას ვიტყვი, რომ იმდენად იშვიათია, დაახლოებით 2 მილიონში ერთი იბადება აი ამ ასეთი მდგომარეობით. უიშვიათესი მოვლენა არის, იმიტომ რომ ეს ცოცხლაჩობილებს აქვს საუბარი, შეიძლება ჩასახვა ხდება ამგვარი ემბრიონების, მაგრამ ისეთი ცუდი კავშირია, რომ ემბრიონი ვერ განაგრძობს ნორმალურ განვითარებას. რაც შეეხება წინასწარ გამწყობ თუ რისკ ფაქტორებს, ასეთი შემთხვევითობის ამბავი არც ახლონათესავე კავშირი. ახლონათესავე კავშირი სხვაგვარ გენეტიკურ დარღვევებთან ასოცირდება, თუმცა ეს გენეტიკური დარღვევა არ არის. იდეაში ტყუპები არიან, თუმცა რატომღაც განვითარების საფეხურზე ვერ ხდება მათი სეპარაცია იმრიგად, როგორც ხდება სხვა ყველა შემთხვევაში, ხო? არის ესეთი დეჩემი ტყუპის ცალი სხვათაშორის და ჩვენ ძალიან აქტიური გენი გვაქვს ტყუპის, არა მარტო დედაჩემი ხშირია. მაინტერესებს და ხშირია, როდესაც ტყუპის ცალზე ხარ ფეხძიმეთ, რომ ერთი ტყუპი იღუპება და მეორე გადარჩება და აქიდან წამოსული სუბავშობიდან მესმოდა ეს მოსაზრებები, რომ როდესაც ტყუპები იბადებიან, ერთი უფრო ძლიერია, მეორე ძალას ართმევს და იმსგავსი, რომ ერთის ორგანიზმი გაცილებით უფრო ძლიერია და ამიტომ გადარჩა. როგორც ექიმი, რამდენად მართალია ეს მოსაზრებები? თქვათ, ვერ დავეთანხმები ამ შეხედულებას. ჩვენ რომ ავიღოთ ცალ-ცალკე დაძმები, რა თქმა უნდა, სხვადასხვა დაძმა ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე, ზოგი უფრო დიდი წონის გაჩნდა, ზოგი უფრო პატარა, ზოგი უფრო ტანადიან, ასეთი ხასიათი. უბრალოდ, როდესაც ტყუპები ერთად იზრდებიან, თავისთავად არის ეს სხვაობა ერთნაირ მონოზიგოტურ ტყუპებს და დიზიგოტურ ტყუპებს შორისაც. ამიტომ ჩვენ ყოველთვის შედარებითი არის ყველაფერი და ბუნებრივია, რომ ერთი უფრო დიდი წონის გაჩნდეს, მე უფრო პატარა. არ არის კავშირში არ არის. შეიძლება ხასიათით ერთმა მეორე დაჩაგროს თავისთავად, ისევე როგორც დაძმებში ხდება ეს. ძალიან მინდა, რომ ბრიტნის და ეპის დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური თემა იყო. მათი კონკრეტული შემთხვევა თქვენთვის ცნობილია, მაყურებლის შევახსენებ, რომ მათ წელს ქვემოთ აქვს საზიარო ორგანოები და სისხლის, ну, ყველაფერი. წელს ზემოთ პრაქტიკულად დამოუკიდებლები არიან. აი ამ შემთხვევაში სეპარაცია სამედიცინო თვალსაზრისით რამდენად რეალური იყო, რადგან მშობლებს ურჩიეს, თუმცა უთხრეს, რომ ძალიან დიდ რისკთან იყო დაკავშირებული. აი, როდესაც ესეთ ექიმები, როგორ მსჯელობთ, როგორ აფასებთ რისკებს, რას თვლით, როგორ შეიძლება მსგავს ადამიანს გაუკეთოს ოპერაციის ოპერაცია? ერთი ის ვიტყვი, რომ დღევანდელ დღეს მედიცინა გაცილებით უფრო წინ არის, ვიდრე 20-30 წლის წინ. ანუ რისი სეპარაცია დღეს არის შესაძლებელი, ტექნიკურად ეს შეუძლებელი იქნება და 20 და 30 წლის წინ, ეს ერთი. გოგოები დღეს 34 წლისები არის. დიახ, მაშინ სხვანაირად იყო მედიცინა განვითარებული, თუნდაც იგივე ტექნოლოგიურად, იმიტომ რომ ვიცით, რომ ქირურგიაში განსაკუთრებით თქვათ ეს ტექნოლოგიები დიდი წინსვლები გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ყველა შემთხვევა ინდივიდუალური არის. იქ უნდა შედგეს რისკი ერთი ტყუპის მეორეს და ექიმებმა ოჯახთან ერთად, მშობლებთან ერთად საზიარო გადაწყვეტილება მიიღონ. შეიძლება გარკვეული წინადადება ექიმი თვლით, რომ მასი არის, მაგრამ მშობელი არის ის პასუხისგებელი პირი თავის შვილზე, რომელიც საბოლოო ჯამში მიიღებს გადაწყვეტილებას, ხა თუ არის ისეთი მდგომარეობა, რომ ერთი ტყუპი უფრო ძირი არის განვითარებელი, ხანდახან ხო არის, რომ ერთი აი ბოლომდე განვითარებული არ არის და მეორე შეიძლება იქ სხვანაირად ადგეს საკითხი, რომ ისე მოხდეს ქირურგიული ჩარევა, რომ ის ასე ვთქვათ განვითარებელი ტყუპი მოცილდეს და მეორე განვითარდეს. და თუ საზიარო არის და ორგანოები ამის საშუალებას იძლევა და ტექნოლოგიები ამის საშუალებას იძლევა, შესაძლებელია. ჩვენ გვაქვს საშუალება ახლა კადრები ვაჩვენოთ, რომელიც გადავიღეთ სხვადასხვა ტიპის ემბრიონებზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. აი ხედავთ, ესეც საინტერესო არის თავის. ეს არის შემთხვევა, რომელიც თქვენს მუზეუმშია გადაღებული და რომელიც დაფიქსირდა საქართველოში, ხო? რომ მოგვიყვეთ შეიძლება. ეს არის თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში მოლეკულური და სამედიცინო გენეტიკის დეპარტამენტთან არსებული სიცოცხლის მეცნიერებათა მუზეუმი, რომელიც განახლებული სახით 2023 წელს გაიხსნა და ჩვენ გვაქვს უნიკალური ექსპონატები. ეს არის ძველი ექსპონატები, დღევანდელ დროს ძალიან რთულია ამგვარი ექსპონატების მოპოვება სხვადასხვა რეგულაციური
პირობების გამო და ჩვენ ისტორიულად ეს ემბრიონები მინიმუმ 70-80 წელს ითვლის და ადრე ასე ვთქვათ ისტორიულად გერმანიიდან და სხვადასხვა ქვეყნიდან იყო ჩამოტანილი და ეს შემორჩა და გვაქვს შემონახული მართლაც რომ უნიკალური ექსპონატებია ალბათ საქართველოში სულ რამოდენიმე მუზეუმში თუ შეიძლება ამგვარი ექსპონატების ნახო და ჩვენ ძალიან ამაყობთ რომ ჩვენ უნივერსიტეტს ასეთი მონაპოვარი აქვს და ამას ვინარჩუნებთ თავისთავად ძალიან საინტერესო თემაა და მგონია რომ ამ თემის ირგვლივ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვილაპარაკოთ მე მგონია რომ ტყუპებზე ვერ ამოვწუროთ ტყუპებზე კიდევ უფრო საინტერესო შეიძლება ვილაპარაკოთ ტყუპების ფენომენზე ჩალკე შეიძლება ვისაუბრო თან პირადი გამოცდილებით მე მაყურებელს შევახსენებ ხალბატონი თინათინ ტყემალაძე გენეტიკოსი იყო ჩვენი სტუმარი და ვილაპარაკეთ შეერთებულ ტყუპებს აი სწორი ტერმინიც ვისწავლეთ თუმცა ისევ ვერ გაგიშვებთ წიგნი რომ არ გადმოგცეთ ვინაიდან მოგეცნებათ აპრილი არის წიგნის კითხვა საერთაშორისო თვე და უერთებით კამპანიას აჩუქე წიგნი ეს გადმოგეცემა თქვენ ჩვენგან ელიზ დოჩსონის წიგნი რაფლეზია ჩვენგან სამახსოვროდ ეკნებათ მოდი ახლა მოსმის ჩვენ გავიდეთ რეკლამაზე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით